როცა ნამიან ველზე გავივლი, ნამი ბალღივით მართობს, მახარებს. ქარო მოიტა ატმის ყვავილი, ქარო ფოთლებით შემომაყარე, და როგორც გიჟი, ო როგორც გიჟი, თმა წეწილი მოლი ხარხარებს, ხეთსამკაული მოიხსნე შიშით და ხელუკუღმა შემომაყარეს, და მეც გავგიშდი, ო მე კი არა, გული ხარხარებს, გული ხარხარებს. და შენ ქუჩაში რომ გაიარო ფოთლები, წაღმა შემომაყარე. დიდი მადლობა.